პარლამენტის პირველი ვიცე-სპიკერის თამარ ჩუგუშვილის თქმით, მაუწყებლობის შესახებ კანონ პროექტთან დაკავშირებით მოსაზრებები ორადაა გაყოფილი. სკოლამდელი აღზრდის დაწესებულებებში პედაგოგის სტანდარტი იცვლება განათლების სამინისტროს შემუშავებული სტანდარტის შესახებ დღევანდელ გადაცემაში. პირველად ქვეყნის ისტორიაში რუმინეთის მთავრობას ქალბატონი უხელმძღვანელებს უცხოეთში და საქართველოში მიმდინარე მოვლენებით. ხუთშაბათის ქალების ნარატივი. სანამ გადაცემისთვის ვემზადებოდით, კახაკალაძე მეხუთე მოადგილედ სოფიო ყუნწარი აწარადგინა, შესაბამისი განცხადება მან დედაქალაქის მთავრობის ხდომაზე გააკეთა. წარმატებებს უსურვებთ ცხადია სოფო ყუნწარიას საქმიანობაში და აუცილებლად დავპატიჟებთ შემდეგ უკვე ეთერში სხვა მიმართულებით მნიშვნელოვანი თემების განსახილველად და არა მხოლოდ ამ მიმდინარე მიმართულებით და მოვლენით. ამასობაში საქართველოს პროკურატურის ოფიციალური ვებგვერდის ინფორმაციით, პროკურატურამ რამდენიმე საქმეზე უკანონოდ გამოტანილი გამომტყუნებელი განაჩენის გადასინჯვის მორიგი გადაწყვეტილება მიიღო, მათ შორისაა ზია შალვაშვილის საქმეც მას ნიკო ფიროსმანის ნახატის ბატკანის უკანონოდ მისაკუთრებაში დახმარებას ედავებოდნენ. მან როგორც ანტიკვარული ნივთების სალონის ხელმძღვანელმა მოქალაქე დამიანი ალანიას, რომელიც ფლობდა ნიკო ფიროსმანის ნამუშევარს, დაუმზადა ყალბი ოფიციალური ქვითარი. თითქოს მან ფიროსმანის ნახატი მზია შალვაშვილის სალონში შეიძინა. აღნიშნული ქმედებით მზია შალვაშვილი დაეხმარა დამიანი ალანიას მოეხდინა უკანონოდ მოპოვებული ქონების მისაკუთრება. სასამართლოს გადაწყვეტილებით მზია შალვაშვილს განესაზღვრა 1 წელი პირობითი მსჯავრი და საქმეზე ამოღებული ფერწერული ნამუშევარი ბატკანი გადაეცა სახელმწიფოს. ახალი დეპარტამენტის მიერ ჩატარებული გამოძიებით დადასტურდა მსჯავრდებულ მზია შალვაშვილის უდანაშაულობა და გამოირკვა ახალი გარემოებები, რომელიც ადასტურებს ნიკო ფიროსმანის ნამუშევრის წარმომავლობის კანონიერებას, რის გამოც პროკურატურა მიმართავს თბილისის სააპელაციო სასამართლოს ახლად გამოვლენილ გარემოებათა გამო განაჩენის გაუქმების მოთხოვნით. სასამართლოს მიერ პროკურატურის მოთხოვნის დაკმაყოფილების შემთხვევაში მესაკუთრეს დაუბრუნდება ამჟამად სახელმწიფო ბალანსზე რიცხული ფერწერული ნამუშევარი ბატკანი. ნახოთ გადაცემის ანონსი, დღის მთავარი და აქტუალური თემების განხილვით გადაცემის ფარგლებში გიორგი ისაკაძესთან ერთად ბრუნდები. მორიგი ნარატივი აქტუალური და მნიშვნელოვანი თემებით. სახალხო დამცველის ინიციატივა თემირლან მაჩალიკაშვილის საქმესთან დაკავშირებით. გახმაურებულ საქმეზე გადაცემის ფარგლებში ვისაუბრებთ. ქალთა ქონებრივი უფლებების დაცვის გარანტიების გაზრდა და საკანონმდებლო ინიციატივები. ნინო ცუხიშვილი, ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის საპარლამენტო მდივანი ხუთშაბათის ნარატივით. ქვეყანაში ინვესტიციების მოზიდვა და ძირითადი სამიზნე ბაზარი ამერიკის შეერთებული შტატები. თამუნა გაზაშვილი, A&B Hotels and Management's მარკეტინგის დეპარტამენტის ხელმძღვანელი, მამოტივირებელი სიახლეებით გადაცემაში. ეს ქალების ნარატივია, გვანცალაღიძესთან ერთად. თემას და გვანცას ქალების ნარატივს კიდევ ერთი თემით ვხსნი, რომელზეც როგორც საქმიან დილაში დავაანონსე, ვისაუბრებთ ყველა ჩვენი ეთერით, მანამ ვიდრე სასამართლო არ დააყენებს საშუალებას და არ ჩანიშნავს პროცესს ჩვენს და სტუდია მაესტროს შორის, რაც ჯერ კიდევ არ მომხდარა მიუხედავად იმისა, რომ წელიწადნახევარზე მეტი გავიდა. საქართველოს საპროცესო კოდექსით შრომის დავის განხილვისთვის შემჭიდროებული ერთთვიანი ვადაა დადგენილი, მიუხედავად ამისა, ამჟამად ბიზნეს მედია საქართველოს, ხოლო იმ დროისთვის ტელეკომპანია მაესტროს 27 თანამშრომლის სარჩელის განხილვა შპს სტუდია მაესტროს წინააღმდეგ სარჩელის შეტანიდან წელიწადნახევრის შემდეგ აწარმოუხდარა. გათავისუფლებული თანამშრომლების ინტერესებს სასამართლოში საქართველოს პროფესიული კავშირების გაერთიანება იცავს. აღნიშნულმა გაერთიანებამ 2016 წლის 1 ივლისს თბილისის საქალაქო სასამართლოს შპს სტუდია მაესტროს წინააღმდეგ სარჩელით მიმართა. პროფკავშირების მოთხოვნა იყო ზემოთხსენებული 27 თანამშრომლის სამსახურში აღდგენა და კომპენსაციის ანაზღაურება იძულებითი მოცდენის, სახელფასო დავალიანებისა და გამოუყენებელი შვებულების გამო. ბიზნეს მედია საქართველოს აცხადებს, რომ გასული წელიწადნახევრის განმავლობაში არსებული საქმე რამდენჯერმე გადაეწერა სხვადასხვა მოსამართლეს, მოსარჩელთა ადვოკატის მხრიდან მოსამართლის თანაშემწესთან აქტიურმა კომუნიკაციამაც ვერ უზრუნველყო პროცესის დაჩქარება, მეტიც ამ დროისათვის მომჩივანი მხარესათვის პროცესის ჩანიშვნის სავარაუდო თარიღიც უცნობია. ეს კი ნამდვილად არის უცნობი, მაგრამ ნაცნობია სრულად პერსონაჟები და პერსონალიები, ვისაც ხელეწიფება ამ საკითხის კანონის ფარგლებში განხილვა
და შესაბამისად დასრულება. ჩვენ ველით სასამართლო პროცესს, როგორც გამორჩეული და კანონმორჩილი მოქალაქეები, რათა დავამტკიცოთ ჩვენი სიმართლე. და ცხადია ნარატივისთვის სხვა აქტუალური თემებიც მოვიფიქრეთ, რომელსაც დღეს გიორგისთან ერთად გაგაცნობთ. მიხარია რომ შემიძლია დავადასტურო, რომ ქალების ნარატივს გიორგისთან ერთად პერიოდულად წავიყვან და ქალბატონების გამორჩეულ გემოვნებიან ნარატივს ამ გადაცემის ავტორთან ერთად შემოგთავაზებთ. მართალია, როგორც ყოველთვის, ქალბატონება და ბატონებო ნარატივის მთავარი სახე და ჩვენი გუნდის გამორჩეული წევრი გვანცალაღიძე დიახაცია. გარკვეულწილად გადავჯგუფთით და მასთან ერთად თვეში რამდენჯერმე მექნება პატივი წარმოგიდგინოთ ქალების ნარატივი და ამ ქვეყნის არაჩვეულებრივი ბანოვანების, ქალბატონების გამორჩეული საქმიანი და ლიდერი თვისებებით წარმოგიდგინოთ. მე მგონი მე უკვე ვამლაშებ გვამცა დროა საქმიანად ჩამჭრა და გადავიდეთ ნამდვილად ქალების ნარატივი. კი ბატონო, ჩაგჭრით საქმიანად და აქ გვაქვს უკვე პირველი ამბავით სასიხარულო ჩვენთვის. ნონა მამულაშვილი შვეიცარიის საქართველოს ბიზნეს ასოციაციის პრეზიდენტად 4 წლის ვადით აირჩიეს. ნონა მამულაშვილი პარალელურად საერთაშორისო საავადმყოფო პალატის ვიცე-პრეზიდენტის პოსტსაც იკავებს და ამ თანამდებობას მომავალში შეინარჩუნებს. BMG-სთან საუბრისას ნონა მამულაშვილი აცხადებს, რომ ახალ თანამდებობაზე საკმაოდ საინტერესო გეგმები აქვს და აპირებს ასოციაციის მეშვეობით გააქტიუროს შვეიცარიელი ბიზნესმენები საქართველოში და პირიქით. წელს მოხდა EFTA-სთან თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულების რატიფიცირება და წელს იქნება საკმაოდ აქტიური პერიოდი ამ მიმართულებით. ვეცდებით საქართველოში შვეიცარიელი ინვესტორები დავაინტერესოთ და რაც მთავარია, საქართველოსდან გავიყვანოთ ქართველი ბიზნესმენები შვეიცარიაში, აცხადებს მამულაშვილი. შვეიცარია საქართველოს ბიზნეს ასოციაციის 2005 წლიდან მოქმედებს ასოციაცია და შესაბამისად მოვიკითხავთ კიდეც მიმდინარე მოვლენებს, ეს იქნება აქტუალური თემა ქალების ნარატივში და არა მხოლოდ ჩვენს პროექტებში. გააქტიურდება ნამდვილად გააქტიურდება, მეც აბსოლუტურად გეთანხმებია. ეკაკუხილი მივიდა მან პრეზიდენტად და წარმატებები ნონა მამულაშვილს. აუცილებლად, რომელიც მალე გვესტუმრება ცხადია უკვე სტუდიაშიც. პარლამენტის პირველი ვიცე-სპიკერის თამარ ჩუგოშვილის თქმით, მაუწყებლობის შესახებ კანონპროექტთან დაკავშირებით მოსაზრებები ორ ნაწილადაა გაყოფილი. როგორც თვითონ ამბობს პრეზიდენტის ვეტოს დაძლევას 76 ხმა სჭირდება, შესაბამისად ამ ეტაპზე არ არის მარტივი იმის თქმა, თუ როგორ განაწილდება საბოლოო შედეგები. ჩუგოშვილის განცხადებით, კანონპროექტს მან პირველ და მეორე მოსმენის დროს დაუჭირა მხარი, ხოლო მესამე მოსმენაზე თავი შეიკავა. პრეზიდენტმა ცოტა ხნის წინ საზოგადოებრივ მაუწყებელთან დაკავშირებით განხორციელებულ ცვლილებებს ხელი არ მოაწერა და ის გადასახედად პარლამენტს უკან დაუბრუნა. პრეზიდენტის შენიშვნები ძირითადად ორ პუნქტს მოიცავს, ისეთები როგორებიცაა საზოგადოებრივი მაუწყებლის მიერ კომერციული რეკლამის განთავსების შესაძლებლობა და ასევე სახელმწიფო შესყიდვებთან დაკავშირებული ცვლილებები. თამარ ჩუგოშვილმა ასევე განცხადება გააკეთა სახალხო დამცველის ინიციატივასთან დაკავშირებით. ვიცე-სპიკერის თქმით, სწორედ სახალხო დამცველს აკისრია შუამავლის როლი საზოგადოებას და სახელმწიფოს შორის. ლომჯარია გახმაურებულ საქმესთან დაკავშირებით თემა მაჩალიკაშვილების ოჯახს ეხება სამართალდამცველ სტრუქტურებთან შუამავლობა შესთავაზა. მან უკვე ითხოვა, ასე ვთქვათ, როგორც სახალხო დამცველმა კონფიდენციალობის დაცვით საქმის მასალების გაცნობას. ლომჯარია აღნიშნულ საკითხს თავის Facebook გვერდითაც გამოეხმაურა და ამბობს, რომ არსებობს მრავალი კითხვა, რომლის ცოდნაც ოჯახისთვის მნიშვნელოვანია. ის კი შეეცდება კოორდინირება გაუწიოს აღნიშნულ საკითხს, რის შემდეგაც გამოთქვამს მზაობას იყოს ერთგვარი დამაკავშირებელი რგოლი ამ ორ სუბიექტს შორის. დაუბრუნდებით ამ თემას დღეს და კანონმდებლობის თანახმად 2020 წლისთვის 6 წლამდე ასაკის 13 აღსაზრდელზე ერთი აღმზრდელ პედაგოგი უნდა მოდიოდეს. აგულისხმოა, რომ ეს სტატუსი საბავშვო ბაღის არც ერთ მასწავლებელს არ გააჩნია. საბავშვო ბაღებში დასაქმებული კადრების გადამზადება, სერტიფიცირების პროცესი 2018-2019 წლებში აქტიური საკითხი იქნება. სკოლამდელი აღზრდის დაწესებულებებში პედაგოგის სტანდარტი იცვლება. განათლების სამინისტროს შემუშავებული სტანდარტი საქართველოს მთავრობამ ახლახანს დაამტკიცა, აღმზრდელ პედაგოგის სტატუსი კი სავალდებულო მხოლოდ 2024 წლიდან გახდება. ამჟამად კვალიფიკაციის ზრდა სავალდებულო არ არის და საბავშვო ბაღის თანამშრომლის ნება-სურვილზეა დამოკიდებული და ამ ეტაპზე განათლების სამინისტროში მეთოდისტების მომზადებაც იწყება. მათი ტრენერებად ჩამოყალიბების შემდეგ კი ბაღის თანამშრომელთა გადამზადების პროცესი უნდა დაიწყოს, რა კი საბავშვო ბაღები არა ცენტრალური მთავრობის, არამედ ადგილობრივი მუნიციპალიტეტების დაქვემდებარებაშია და ქვეყნის მასშტაბით პროცესი ერთიანი არ იქნება. ყველა მუნიციპალიტეტი თავად დაადგენს სერტიფიცირების დაწყების თარიღს. ზუსტად ასეა, ბაღის მასწავლებელთა საშუალო ასაკი კი 40-დან 57 წლამდე მერყეობს, საშუალო ასაკზეა საუბარი, მხოლოდ 32%-ს აქვს უმაღლესი განათლება სკოლამდელი განათლების სფეროში, 35.4%-ს პროფესიული, ხოლო 32%-ს არ აქვს ამ დარგში განათლება. პედაგოგების 40%-ს არ აქვს გავლილი არანაირი ტრეინინგი.
და საწყისი განათლება 10 წლეულების წინ აქვს მიღებული. აი, რაც შეეხება აღმზრდელების განათლებას, მათ მხოლოდ მცირე ნაწილს 21%-ს აქვს რაიმე ტიპის განათლება სკოლამდელი აღზრდის ან პედაგოგიურ სფეროში, უმეტესობას და ეს უმეტესობა ძალიან სუყე არის სტატისტიკით გამოხატული 72% არ აქვს გავლილი არანაირი პროფესიული გადამზადების კურსი ან ტრეინინგი. ამჟამად ბაღებში დასაქმებულთა ხელფასების ზრდა არ იგეგმება, ანაზღაურების ზრდის ერთადერთი გარანტი აღზრდელ პედაგოგის კვალიფიკაცია იქნება. ზუსტად ასია და შემდეგი თემა, ესეც ამ თემასაც, ანუ ბავშვთა აღზრდელების თემას და მასწავლებლების თემასაც აქტიურად გავაშუქებთ ნარატივში. ფრანკფურტის წიგნის ბაზრობისთვის ქართული საბავშვო წიგნების მიღება დაიწყო. კარგი ამბავი, მიღებული წიგნები 2018 წლის 10-დან 14 ოქტომბრის ჩათვლით ფრანკფურტის წიგნის ბაზრობაზე ქართული საბავშვო წიგნების სტენდზე გამოიფინება. კიდევ ერთი ეროვნული სტენდისთვის, რომელიც დიზაინისა და ხელოვნების სივრცეში იქნება განთავსებული ასოციაცია ხელოვნებისა და დიზაინის შესახებ შექმნილი წიგნების მიღებას აცხადებს. ამ სტენდისთვის შეირჩევა როგორც ალბომები, ისე ილუსტრირებული გამოცემები, ფოტოწიგნები, არტბუქები და მრავალი სხვა მიიღება როგორც ქართულ, ისე ინგლისურ და გერმანულ ენებზე გამოცემული ქართველი ავტორების მიერ შექმნილი წიგნები. ფრანკფურტის წიგნის ბაზრობისთვის 100 სახელოვნებო და 50 საბავშვო წიგნი შეირჩა და მათზე ინფორმაცია 2018 წლის მაისში გავრცელდება. უარის შემთხვევაში წიგნები ცხადია შესაბამის პირებს უკან დაუბრუნდება. ძალიან მნიშვნელოვანი წერი გვაქვს 2018. წარმატებები საქართველოს და არაჩვეულებრივ ქართულ გამომცემლებს, რა თქმა უნდა, არა მხოლოდ ფრანკფურტის ბაზრობაზე, წარმომიდგენია რამდენი ადამიანის და რამდენი ხნის ოცნება ასრულდება ამ ბაზრობაზე განსაკუთრებული სტატუსით მონაწილე. ნამდვილად ასეა გვანცა, მიღმა სხვა უამრავი თარიღებისა, რაც გამოარჩევს 2018 წელს ფრანკფურტის წიგნის ბაზრობა და ამ შემთხვევაში საქართველოს ღირსეულად მონაწილეობა ალბათ წლევანდელი წლის გამორჩეული თარიღი და პირადად ჩემთვის გამოწვევაც არის. ნამდვილად ასეა, გიორგი, კიდევ ერთი მორიგი და მნიშვნელოვანი თემა აუცილებლად უნდა გავაშუქოთ ქალების ნარატივით და NDI-ის ახალი კვლევის შედეგებით უკვე ელენე გოგბერაშვილი გვერდება. მოგესალმებით ელენე, რა მნიშვნელოვანი და საინტერესო თემაზე გვიწევს საუბარი ქალების ნარატივში. მოგესალმებით გვანცა, გადაცემის ფორმატიდან გამომდინარე, მაყურებლისთვის ალბათ საინტერესო იქნება ის გენდერული საკითხები, რაზეც ყურადღება გამახვილებულია NDI-ის კვლევაში. ყველაზე ერთ-ერთი ბოლოს გახმაურებული საკითხი და ასევე აქტუალური არის პარლამენტში გენდერული კვოტის შემოღების საკითხი. სწორედ ამ საკითხზე კითხა NDI მოსახლეობას აზრი, როგორც აღმოჩნდა უმრავლესობა დაახლოებით გამოკითხული მოქალაქეების 59% ეთანხმება ამ მოსაზრებას, ყველაზე მეტი მხარდამჭერი ამ მოსაზრებას კი ყავს პატარა და დიდ ქალაქებში. რაც შეეხება კვოტების საუკეთესო გადანაწილებას, როგორც გამოკითხული მოქალაქეები აცხადებენ, საუკეთესო იქნება თუ დაკომპლექტდება პარლამენტი ისე და პარლამენტში წარმოდგენილი იქნება 50% მამაკაცები და ასევე 50% ქალბატონები. რაც შეეხება ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნების შემდეგ საკრებულოს წევრებს, საინტერესოა რომ დღეს მდგომარეობით დაახლოებით ქალების 13% არის საკრებულოს წევრი, მოსახლეობა ფიქრობს, რომ დაახლოებით 57% ფიქრობს, რომ ეს ძალიან ცოტაა. რაც შეეხება მერობის კანდიდატებს, 64 მერიდან დღეს მდგომარეობით ერთი მერი გვყავს ქალი და ამ შემთხვევაშიც მოსახლეობის აზრი იგივეა, ისინი ფიქრობენ, რომ ეს რაოდენობა არის საკმაოდ ცოტა. კიდევ ერთი მნიშვნელოვანი საკითხი, რაც NDI-ის კვლევის ფარგლებში მოვისმინეთ, არის მამაკაცი პოლიტიკოსებისა და ქალი პოლიტიკოსების მოსაზრებები, თვლიან თუ არა ისინი თანასწორად ერთმანეთს, როგორც აღმოჩნდა მათი მოსაზრებები განსხვავებულია. მამაკაცი პოლიტიკოსების უმრავლესობა 53%, ქალ პოლიტიკოსებს თანასწორად არ მიიჩნევს, ხოლო ქალების შემთხვევაში უმრავლესობა 59% პოლიტიკოსი ქალი კი მამაკაც პოლიტიკოსებს თანასწორად მიიჩნევს. ეს გენდერული საკითხების მხოლოდ ნაწილია, რასაც მე შევეხები ჩემს ჩართვაში. კიდევ ერთი მნიშვნელოვანი საკითხი, რაზეც NDI-მ გაამახვილა ყურადღება, ეს ეხება პარლამენტის საქმიანობას. გამოკითხულიას დაახლოებით 2298 ზრდასრული მოქალაქე, როგორც აღმოჩნდა, მათ უმრავლესობამ დაახლოებით ეს არის პროცენტულად 59%, მათ არ იციან, ვინ არიან მათი მაჟორიტარები პარლამენტში. უნდა აღინიშნოს, რომ გასულ წელთან შედარებით შემცირებულია მათი რაოდენობა, ვისაც ეს ინფორმაცია აქვს, 60%-დან, თუ ეს იყო გასული წლის მონაცემებით, წელს დეკემბრის მდგომარეობით დაახლოებით 26% ფიქრობს უკაცრავად, 26%-მა იცის, ვინ არის მათი
მაჟორიტარი პარლამენტში. რაც შეეხება მოლოდინებს პარლამენტის წევრების საქმიანობასთან დაკავშირებით, უმრავლესობა დაახლოებით მოქალაქეების 75% ფიქრობს, რომ მაჟორიტარები პარლამენტის წევრები არ გაატარებენ მოსახლეობის ინტერესებს და ისინი დაემორჩილებიან მართველი პარტიის დავალებებს. კიდევ ერთი საკითხია, ასევე რამდენად მონაწილეობს მოქალაქეები პარლამენტის საქმიანობაში, უმრავლესობა აცხადებს, რომ მათ შემხებლობა არ აქვს იმ საკითხებთან, რაზეც პარლამენტი მსჯელობს ხოლმე. მე ამით დავასრულებს ჩემს მოკლე ჩართვას. ეს მხოლოდ საკითხების რა თქმა უნდა ნაწილია, რაზეც NDI-ის კვლევაშია საუბარი. მეტ დეტალს უკვე ჩვენი საქმის კურსის გამოშვებაში შევთავაზებთ მაყურებელს. დიდი მადლობა ელენე, ძალიან მიხარია შენი დებიუტი ქალების ნარატივში. იმედია გაგრძელდება ჩვენი თანამშრომლობა და ძალიან მნიშვნელოვანი და საინტერესო ინფორმაციისთვის კიდევ ერთხელ უღრმეს მადლობას გიხდით. და უკვე რამდენიმე წამში ერთ-ერთ მთავარ თემას სტუმართან ერთად სტუმრების ბლოგში განვიხილავთ და გველოდეთ კი ბრუნდებით საინტერესო ისტორიის შემდეგ. სულ ამ რამდენიმე წუთში. 70 წლის მარგარეტ ჩანი მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის გენერალური დირექტორის პოზიციაზეა. გლობალური ჯანდაცვის ორგანიზაციაზე პასუხისმგებელი ქალბატონი ჩინეთშია დაბადებული. გაოჯახებულია და ყავს ერთი შვილი. მარგარეტ ჩანი ებრძვის ისეთ დაავადებებს, როგორიცაა შიცი, ტუბერკულოზი, მალარია და სხვა. მარგარეტი აღნიშნულ პოზიციაზე მეორე ვადით აირჩიეს. მსოფლიოს ჯანდაცვის ორგანიზაციის ხელმძღვანელი მსოფლიოში ყველაზე ძლიერ ეპიდემიას ებოლას გადააწყდა, რომელმაც უკვე რამდენიმე ათასი ადამიანის სიცოცხლე შეიწირა. 2014 წლის სექტემბერში მან შექმნილ სიტუაციას საზოგადოებრივი ჰუმანიტარული ეკონომიკური კრიზისი უწოდა და იგი ნაციონალური უსაფრთხოების საფრთხედ მიიჩნია. ეს სიტყვები ჟენევაში გამართულ კონფერენციაზე განაცხადა. ჩანი ახლა საკუთარი მეორე ვადის პერიოდში იმყოფება და შესაძლოა სწორედ ებოლა გახდეს გადამწყვეტი მომენტი მის კარიერაში. ჩანი აღიარებს, რომ ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციამ მალევე ვერ შეძლო ეპიდემიის მასშტაბების, სირთულის და ყველა რისკის შეფასება. ორმოცდათვრამეტი წლის ამერიკელი ლინდა ლაიტმანი თვლის, რომ ნებისმიერ ადამიანს შეუძლია უსარგებლო ნივთების გაყიდვით მატერიალური კეთილდღეობა მოიპოვოს. 15 წლის წინ ლინდამ ფინეთის პატარა ქალაქის იურისტმა თავისი ბიჭის ოთახის დავაგება გადაწყვიტა. შეაგროვა ყველაფერი, რაც მისი შეხედულებით უსარგებლო იყო და წარმატებით გაყიდა ონლაინ. აღმოჩნდა, რომ ვიღაცისთვის ეს ნივთები სულაც არ იყო უსარგებლო. ლინდას მოეწონა არა მარტო პროცესი, არამედ ფინანსური შედეგიც. ასე დაიბადა ონლაინ ბუტიკი ლინდა სტაფ. დღეს ლინდა სტაფში მთელი მსოფლიოდან გზავნიან ტანსაცმელს, აქსესუარებს და კოსმეტიკას. ლინდა კი გაყიდვებიდან იღებს. ლინდა სტაფში 110 თანამშრომელია დასაქმებული. კომპანიას დიდი ოფისი აქვს. ეს საქმიანობა საოჯახო ბიზნესად გადაიქცა. მასთან ერთად მუშაობენ მისი მეუღლე და ორივე შვილი. 2014 წელს ლინდას წლიურმა შემოსავალმა 25 მილიონი დოლარის მოგება მოუტანა ფირმას. ასეთი საქმიანობით დაკავებულია მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნის მოსახლეობაც. ლინდა ამ ბიზნესში პიონერი გახლდათ. იგი თვლის, რომ ნებისმიერ ადამიანს თუ სურვილი ექნება, აქვს შანსი გაიმეოროს მისი გზა. დაპირებული ერთ-ერთი მთავარი თემით გიბრუნდებით ქორწინებაში მყოფი პირის მიერ ქორწინების განმავლობაში შეძენილ უძრავ ქონებაზე თანასაკუთრების რეგისტრაცია მეორე მეუღლის თანხმობის გარეშე. საია საკანონმდებლო წინადადებებზე ქალთა ქონებრივი უფლებების დაცვის გაზრდის მიზნით ნინო ცუხიშვილი ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის საპარლამენტო მდივანი ისაუბრებს. მოგესალმებით ნინო, უღრმესი მადლობა პირველ რიგში მობრძანებისთვის, დროის გამონახვისთვის, აქტუალ სამუშაო გრაფიკში პრინციპში ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი და საინტერესო გეგმაც ისახება და უკვე შედეგებზე უნდა ვილაპარაკოთ და ნუ ქალების სახელზე ძირთად არ არის დარეგისტრირებული, როგორც ვიცით, თანასაკუთრებაში არსებული ქონება და მათ უმეტეს შემთხვევაში უწევს სასამართლოს გზით. არაერთხელ ქონია ეს თემა განსახილველად თანასაკუთრებაზე უფლების აღიარება. ამ ინიციატივის შემდეგ რას ვცვლით ნინო? მოგესალმებით. პირველ რიგში დიდი მადლობა მოწვევისათვის და საკითხით დაინტერესებისათვის. ჩვენი საკანონმდებლო წინადადების მიზანია ქალთა ქონებრივი უფლებების დაცვის გარანტიების გაზრდა ქორწინების პერიოდში, რადგან განქორწინების შემთხვევაში უკვე ამ საკითხს მსჯელობს სასამართლო. საკანონმდებლო წინადადების მთავარი მიზანია, რომ ქორწინების პერიოდში ერთ-ერთ მეუღლეს ჰქონდეს უფლება მეორე მეუღლის თანხმობის გარეშე თანასაკუთრების სახით შეძენილ ქონებაზე მოახდინოს უფლების რეგისტრაცია. მაყურებელს რომ განუმარტოთ, ქორწინების პერიოდში შეძენილი ნებისმიერი ქონება მეუღლეების მიერ მიიჩნევა თანასაკუთრებად, მიუხედავად იმისა, ერთ-ერთი მეუღლე
ეწეოდა თუ არა რაიმე სამსახურებრივ საქმიანობას, რადგანაც ასეთ შემთხვევაში მიიჩნევა, რომ მეუღლეები ერთმანეთს ხელს უწყობენ როგორც პროფესიული, ასევე საოჯახო საქმიანობის განხორციელებაში. აქედან გამომდინარე სპეციალური წესის შემოღება მიგვაჩნია საჭიროდ, იმიტომ რომ როგორც წესი საქართველოში არსებული კულტურული, სოციალური და ტრადიციების გათვალისწინებით თანასაკუთრების პერიოდში შეძენილი ქონება ძირითადად რეგისტრირებული არის მამაკაცების სახელზე და ქალებს, როდესაც უკვე სურთ რომ თანასაკუთრება დაარეგისტრირონ, საჯარო რეესტრში სჭირდებათ მეორე მეუღლის თანხმობა. და იმ შემთხვევაში თუ მეორე მეუღლე არ არის თანახმა, მაშინ უნდა მიმართონ სასამართლოს და სასამართლოში ასევე მნიშვნელოვანია რომ მათ უნდა გადაიხადონ სახელმწიფო ბაჟი. ვიდრე გვანცა გააგრძელებს თავის კითხვებს. თქვენ აღნიშნეთ რომ ეს მეუღლეებზე გავრცელდება. ანუ რომ წარმოვიდგინოთ ის შემთხვევა, თქვა თქვენი სტატისტიკით, რომ მამაკაცებზე არის გაფორმებული ჭარბად, მაგრამ ქალბატონებზეც არის. რა ხდება იმ შემთხვევაში, თუ ასე ვთქვათ, ფუნქციები შეიცვლება, რამდენად გავრცელდება ანალოგიური უფლებები, საიას ამ საკანონმდებლო ინიციატივიდან გამომდინარე, მამაკაც მეუღლეზე, რომლებიც უმცირესობაში არიან მაგნაზილში. დიახ, გასაკურველი, ანუ საკანონმდებლო წინადადების მიზანია, რომ ორივე მეუღლეს ჰქონდეს თანაბარი შესაძლებლობა, რომ მოახდინოს რეგისტრაცია თანასაკუთრების შეძენილი ქონების, თუმცა ჩვენ ვთვლით, რომ აღნიშნული ინიციატივის ერთ-ერთი მთავარი საფუძველი არის სწორედ ქალების უფლებრივი ქონებრივი დაცვის გარანტიების გაზრდა, იქიდან გამომდინარე, რომ პრაქტიკა აჩვენებს და საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციაში ისევე როგორც ცენტრალურ, ასევე რეგიონულ ოფისებში მომართვიანობა ქალთა მხრიდან არის საკმაოდ მაღალი. აქედან გამომდინარე შეიძლება ის, რომ ქალებს ექნებათ შესაძლებლობა დაარეგისტრირონ თანასაკუთრებაში არსებული მათი ქონება რათა თავიდან აირიდონ აღნიშნული ქონების განკარგვა მამაკაცების მიერ, რადგანაც იმ შემთხვევაში თუ თანასაკუთრებაში შეძენილი ქონების განკარგვა მოხდება მესაკუთრის მიერ, ასეთ შემთხვევაში ესეთი გარიგება არ ჩაითვლება ბათილად, მიუხედავად იმისა, თუ მეორე მეუღლე განაცხადებს, რომ იგი არ ეთანხმებოდა ამ გარიგებას, ან არ იცოდა ამის შესახებ. სწორედ ეს არის ერთ-ერთი მთავარი პრობლემა. წინარე კონსულტაციები საკანონმდებლო ორგანოში, თქვენ საპარლამენტო მდივანი ბრძანდებით საიასი და რა განწყობა არის პარლამენტის წევრებს შორის. თუ გადავხედავთ ბოლო პერიოდში საქართველოს პარლამენტის მიერ მიღებულ კანონ პროექტებს და ერთ-ერთი მთავარი არის ასევე ქალთა უფლებების გაძლიერების კუთხით მიღებული სტამბულის კონვენცია, ჩვენ იმედი გვაქვს, რომ საქართველოს პარლამენტი ამ ინიციატივასაც დაუჭერს მხარს. ჩვენ რამოდენიმე დღეა ეს საკანონმდებლო ინიციატივა რაც წარვადგინეთ პარლამენტში და სავარაუდოდ დარეგისტრირდა. დიახ, უკვე დარეგისტრირდა და სავარაუდოდ აღნიშნული ინიციატივის განხილვა დაევალება ადამიანის უფლებათა კომიტეტს და იმ შემთხვევაში თუ კომიტეტი მხარს დაუჭერს ამ საკანონმდებლო ინიციატივას, შემდგომ უკვე უშუალოდ კომიტეტი მოამზადებს საკანონმდებლო წინადადებას და ის გაუწევს ამ საკანონმდებლო წინადადებას ადვოკატირებას მთლიანად პარლამენტში. და პროცედურალურ ყველა საკითხს რაც პარლამენტს სჭირდება. მაინტერესებს მსოფლიო პრაქტიკა როგორია ამ მიმართულებით. დიახ, 2016 წელს ჩვენმა ორგანიზაციამ ასევე მოამზადა კვლევა საერთაშორისო პრაქტიკის შესწავლის კუთხით. გასაკურველი არის მრავალფეროვანი და არაერთგვაროვანი პრაქტიკა, თუმცა ეს პრაქტიკა ითვალისწინებს ორივე მეუღლის თანასწორ უფლებიანობას საკუთრების რეგისტრაციის პროცესში და განსხვავებული პრაქტიკა ასევე განპირობებულია იმ სოციალური და კულტურული პირობებით, რომელიც თითოეულ ქვეყანას აქვს. შესაბამისად, მიგვაჩნია, რომ კანონმდებელმა უნდა გაითვალისწინოს საქართველოში არსებული ტრადიციები, კულტურული და სოციალური კონტექსტი და გაითვალისწინოს ის მნიშვნელოვანი საჭიროება, რომელიც დგას ქალთა ქონებრივი უფლებების დაცვის კუთხით, რადგანაც არსებული რეალობა გვიჩვენებს იმას, რომ ქალებს ძირითადად უწევთ თანასაკუთრებაში არსებული ქონების მიღება სასამართლოს გზით და ეს ინიციატივა მისცემს ასევე შესაძლებლობას იმას, რომ სასამართლოში შემცირდეს საქმეების რაოდენობა და ქალებმა თავიანთი უფლებების რეგისტრაცია მოახდინონ უშუალოდ სახელმწიფო დაწესებულებებში საჯარო რეესტრში. ნინო, დიდი მადლობა წარმატებების საიას. ჩვენ ველით ამ თემაზე და თქვენს ყველა სხვა აქტივობაზე ინფორმაციებს ეს არ ეხება მხოლოდ ქალების ნარატივს, გვანცა აღარ მიწყენს, იმიტომ რომ აგერ სატელევიზიო შეპირება ვთქვით, რომ მე ამ ყველაფრის ფიზიკური ნაწილი ვიქნები საკმაოდ აქტიურად თვეების განმავლობაში. ჩვენს მაყურებელს შევახსენებ, რომ ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის საპარლამენტო მდივანი ნინო ცუხიშვილი სტუმრობდა. მადლობა მას კიდევ ერთხელ სტუმრობისთვის. ჩვენ ხა გავალთ მოკლე რეკლამაზე და უკვე შემდეგ სტუმრებზე და რამდენიმე ახალი ამბავიც გვაქვს თქვენთვის.
ბრუნდებით რეკლამის შემდეგ მორიგი აქტუალური თემები და როგორ შეიძლება მე გამოვჩე გუშინდელ აჟიოტაჟს, რომელიც ვაქცინაციის თემაზე აუდიტის სამსახურის მიერ დაგეგმილი ღონისძიებათაგან ერთ-ერთის გამოქვეყნებას მოყვა, თემაზე უამრავი ითქვა, მაგრამ მეც მაქვს მომზადებული სიურპრიზი და ვისარგებლე რა იმით, რომ გიორგი ეთერში მაინც დავეგულე გვერდში, ჩემთვის მშობლიური საქმიანი დილის ერთი პასაჟი მინდა შევახსენო ყველას, რომელიც საუკეთესოდ პასუხობს თუ რამდენად უსწრებს გნებავთ დროში ან კრეატივში, BMG-ს გუნდი ყველას გარშემო ერთად აღებულს. ვნახოთ საინტერესო ვიდეო. პრევენციული ღონისძიებების უმნიშვნელოვანესი ნაწილი არის აცრა, რომელიც ტარდება ზამთრის წინა პერიოდში, ზუსტად ამ პერიოდში, როგორც ქალბატონმა ხათუნა ზახაშვილმა ეხლა ბრძანა და მეც ეხლა მაქსიმალურად შევესწრები, მთლად ბოლომდე არ გამომივიდა ის ამბავი, რომ ისეთი პერანგი ჯერ უნდათ ვერ არის შერჩეული, რომელიც უნდა გამეკეთებინა, ამაში მაჯობა ბატონმა ამირან გამყრელიძემ, უფრო მომზადებული მივიდა, მაგრამ მე მგონი რაღაცა გამოვა საიმისოთ, რომ მაშინ მე ქალბატონ ხათუნა პირდაპირ ეთერში ჯობია, რომ მე ქალბატონ ხათუნას ვკითხავ მაშინ ასე კი შეზღუდულია თუ არა, როდესაც გვაქვს საუბარი სახელმწიფოს მხრიდან ვაქცინაციის გაცემაზე. დაბრძადით თქვენ მეორე სკამს და შეგვიძლია ჩვენ ასე კი არ არის შეზღუდული და რეალურად 6 თვის ასაკიდან ნებისმიერ ასაკში არის რეკომენდებული გრიპის იმუნიზაციის ჩატარება. უბრალოდ სახელმწიფოს მიერ შეზღუდულია, როგორც გითხარით, გარკვეული რისკის კატეგორიები, რომელთაც უტარდებათ იმუნიზაცია. ეს არის 18 წლამდე დიაბეტით დაავადებულები. თქვენი არ ვიცი? და მე გვარიანა ჩემეშინდა თავის დროზე ამ ვიდეოს რომ ვუყურე, მაგრამ პირველი რაც იყო გუშინდელი აჟიოტაჟის გადაკითხვისას ეს ამბავი გამახსენდა და ამჯერზე გემრიელად ვიცინე პრინციპში ეთერს გარეთ. ეხლა მართლა ჩვენი მორიგი სტუმრის ჯერია და ამჯერად თბილისის საკრებულოს და კიდევ ერთ მის წარმომადგენელს უმასპინძლებთ, ქალბატონი რიმა ბერაძეა, ჩვენი სტუმარი ბერიძე, რა თქმა უნდა, ძალიან დიდი მადლობა მობრძანებისთვის ქალბატონი რიმა, ძალიან დიდი ხნის განმავლობაში გეგმავდით თქვენთან შეხვედრას, მე მახსოვს ეს პერიოდი და მახარებს გადატვირთული სამუშაო გრაფიკის ფონზე რომ მობრძანდით ჩვენთან სტუმრად. დეტალს დავამატებ, ვიდრე ქალბატონ რიმას უმასპინძლებთ, განსაკუთრებით კლავ ციფრები, რიცხვებით და სტატისტიკით. მოკლედ, საკრებულოს 50 წევრიდან დედაქალაქში 12 ქალბატონია. ბევრია ეს თუ ცოტა და რამდენად მკვეთრი, გასაგები და სასარგებლო იქნება ეს ხმა. ამასაც ქალბატონ რიმა ბერაძეს ვკითხავთ, რომელიც თბილისის საკრებულოში სარევიზიო კომისიას ხელმძღვანელობს. და ასევე ჩუღურეთის წარმომადგენელიც გახლავთ. დღეს ჩუღურეთზე საუბარს გავრცობილად და დეტალებში ვერ მოვასწრებთ, მაგრამ წინ ძალიან გრძელი სატელევიზიო სეზონია და განსახილველ თემებს შორის ცხადია საკრებულოში და ზოგადად თვითმმართველობებში დასაქმებული, არჩეული და მყოფი ქალბატონების საქმიანობას მოექცევა. დილამშვიდობის ქალბატონებმა. მიხარია რომ ხართ ჩვენთან ერთად. მეც მიხარია რომ ვარ თქვენთან, ძალიან დიდი მადლობა მოწვევისათვის, ზოგადად მიხარია ისე რომ ქართულ ტელესივრცეში არსებობს ასეთი გადაცემა ქალების ნარატივი. დიდი მადლობა ქალბატონი. გვიანბობთ წარმატებულ ქალებზე, ზოგადად მათ ყოფაზე და ძალიან აი სწორედ გიორგიმაც არსენა ქალების სიმცირე საკრებულოში ქალბატონი რიმა. როგორ უნდა წახალისდელს ქალთა მონაწილეობა პოლიტიკურ ცხოვრებაში? ეს არის თქვენგან ძალიან საინტერესო და თან იმ ფონზე, როდესაც მართველის პარტიის ესე იგი წევრი ბრძანდებით. ფათაშორის არც თუ ისე სიმცირით გამოიყურება დღევანდელი საკრებულო ამ ბოლო ხანებში. სხვა სახელმწიფო უწყებების ფონზე 50-დან 12 ბალანსი მინდა გითხრა საშურია. სხვასთან შედარებით, ბოდიში ქალბატონი. და მე მინდა გითხრათ რომ 12 ქალბატონია წარმოდგენილი და მათ შორის 12 ქალბატონიდან 7 ქალბატონი თანამდებობის პირია, პოლიტიკური თანამდებობის პირია. ეს კიდევ უფრო მეტად უნდა გააქტიურდეს. რა თქმა უნდა, თქვენ იცით რომ ჩვენს ქვეყანაში ძალიან აქტიურად მიმდინარეობს პროცესი ზოგადად კვოტირების თემასთან დაკავშირებით. მე პირადად მხარს უჭერ ამას, იმიტომ რომ რაც მეტი ქალი იქნება პოლიტიკაში ჩართული, მით უკეთესია, იმიტომ რომ თქვენ იცით რომ ქალებმა ძალიან კარგად ვიცით საქმის გაკეთება. დიახ, და ყველაზე მთავარი არის რომ ქალი უნდა იყოს გადაწყვეტილებების მიმღები და ძალიან ბევრ სტრუქტურაში დღეს ჩვენი ხელისუფლების პოლიტიკის ზოგადად მიმართულება არის ის რომ ბევრი ქალი იყოს წარმატებული და ყველაზე კარგი. ქალაქ თბილისის მერის 2 მოადგილე უკვე ქალია და ეს უკვე 2 ქალია და ეს უკვე 20 წუთის წინ დაანონსეს გადაცემის საწყისში და მიულოცეთ კიდეც და მოვუწევთ მას ეთერში. აი ამის ფონზე, რასაც ჩვენ ვსაუბრობდით პაუზის დროს, აქვს თუ არა ჩუღურეთის მაჟორიტარს თბილისის საკრებულოში? მე ვერ ვიტყოდი ოცნება, გეგმა, რომელიც მას სურს, რომ 4 წლის თავზე
ერთგვარ შესრულებათაც იყოს და კმაყოფილებაც იგრძნოს ამ ყველაფერს. აი რაიმეს გამოარჩევდით ერთ-ერთ ძალიან დიდი მადლობა ამ კითხვისათვის. ყველაზე მთავარი ჩემთვის არის ის, რომ გავაკეთო ის, რაც დაუპირდი მე ამ მომრჩეველს, რისთვისაც მე ორჯერ გამომისხედა ჩუღურეთის მოსახლეობა მდობა. პირველი ის, რაც პირველი 4 მოწვევის შემთხვევაში ჩემი ხელწერა იყო, ის რომ ჩვენ დავტოვეთ განახლებული აღმაშენებელი და თქვენ იცით, რომ ეს იყო შესანიშნავი პროექტი 55 კულტურული მემკვიდრეობის ძეგლი განვაახლეთ და ამ რაიონს ზოგადად ამ ქუჩით ძალიან დიდი ახალი სიცოცხლე შევუმატეთ. ჩემი ყველაზე მთავარი ამოცანა, რა თქმა უნდა, ბევრი სოციალური, ბევრი ინფრასტრუქტურული პროექტი, მაგრამ ყველასაგან გამორჩეული და ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი არის ფიროსმანის ქუჩის განახლება, მისი აღდგენა, რეაბილიტაცია, რომელსაც წელს აუცილებლად დავიწყებთ და ყველაზე მთავარი ავაშენოთ ჩუღურეთის რაიონში სოციალური სახლი. ალბათ დამისვამთ კითხვას, რა არის სოციალური სახლი? სოციალური სახლი იქნება ისეთი, სადაც დღეს მაგალითად შეზღუდული შესაძლებლობის მქონე დედას, რომელსაც ყავს პირი, შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირი, არ შეუძლია რომ ის წავიდეს, დატოვოს სახლში და თვითონ წავიდეს და იმუშაოს. ან კიდევ მრავალშვილიან დედას, რომელსაც ყავს ძალიან ბევრი შვილები და ის არის მარტოხელა დედა, ასევე არ შეუძლია რომ დატოვოს შვილები სახლში და თვითონ წავიდეს და რეალიზირებული გახდეს. მარტოხელა პენსიონერი, ხშირად მისულვარ ბატონო გიორგი მარტოხელა პენსიონერთან და ხამის საათები და შოქი აქვს ჩამქრალი და მიკითხავს ხშირად რატო გაქვს შოქი გამორთული მეთქი და მათ უთქვამთ რომ მე ამ ეკონომიას ზოგა დიახ და ამიტომ ამ სახლში ამ კატეგორიის ადამიანებისათვის იქნება შექმნილი ის გარემო სადაც ისინი ისხმობენ თავშესაფარია ეს იქნება სხვა ტიპის თავშესაფარი სადაც ევროპაში ასეთი ტიპის თავშესაფრებს ჩვენ ძალიან ხშირად ვნახულობთ აქ იქნება ძალიან ბევრი თემა სადაც იქნება ჯანსაღი ცხოვრების წესი ძალიან ბევრი სპორტული გაყოფილებები და იქნება ძალიან კარგი სახლი სადაც ადამიანს გაუხარდება იქ მისვლა ჩემი ამოცანა ვიპოვე ინვესტორი და ეს პროექტი განვახორციელო მე გვინდოდა ახლა მეკითხა PPP იქნება ანუ რა ტიპის მოდელი იქნება საჯარო სახელმწიფო სექტორი ჩაერთვება კერძო მხოლოდ საერთო 50-50 ნახოთ ბატონო გიორგი როგორ მოახერხებთ ინვესტორის პოვნას და მათი განწყობა ამ საკითხთან დაკავშირებით როგორი იქნება დიახ ძალიან მნიშვნელოვანი გეგმები, რომელსაც აუცილებლად განვიხილავთ შემდეგ უკვე ქალების ნარატივშიც და სამომავლო გეგმებთან დაკავშირებით კიდევ იქნება გიორგი ბრძანეთ. ერთი კითხვა კიდე. ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი არის ის, რაც შესავალად მომამზადეთ მე და გვანცამ. მე მესმის კოლეგების შეფასება არ არის ხშირად, ასე ვთქვათ, მადლიანი საქმე, ზოგჯერ უმადურობაში ჩაგვეთლება, მაგრამ ყოველთვის ვეძებ ადამიანებში, სხვა შორის ქესის მიუხედავად, რომ რამდენად ფიქრობენ, რომ აი თქვენ გინდა სოციალური სახლი გააკეთოთ, მაგრამ აი 4 წლის თავზე ეს შემადგენლობა და 12 ქალბატონი, ვინც თბილისის საკრებულოში, რამდენად იქნება მათი ხმა და მათი გადაწყვეტილებებში მონაწილეობა ქალბატონ რიმა დარჩენილი, საიმისოთ, რომ მოდელსაც ითქვას, რომ ამ ადამიანებმა კიდევ ერთი აგური, ან რამდენიმე მე მინდა გითხრათ რომ გავიგებათ გიორგი მადლობა ამ კითხვისათვის მე მინდა გითხრათ ერთი რომ გუნდი არის განახლებული და განსაკუთრებით განახლება მოდის ახალგაზრდებზე გუნდში არის ახალგაზრდული ენთუზიაზმი არის ახალი საკითხების დანერგვა განწყობა და ყველაზე მთავარი ჩვენი ამოცანა რომ ადამიანი და მისი კეთილდღეობა და ყველაფერი მოვარგოთ ადამიანზე მათი პირობების გაუმჯობესებაზე მათი სოციალური მდგომარეობის გაუმჯობესებაზე ეს არის ჩვენი ამოცანა და ვფიქრობ ხალხი არის ბრძენი ისინი სწორ შეფასებას აკეთებენ და ჩვენ გზას როგორც გამილს ისე ხვალიდას ისინი სწორად შეაფასებენ. ბოლო კითხვა ჩვენი იქნება შემდეგი, რომ მე ვნახე რამდენიმე დღის წინ თქვენი გაერთიანებული კომისიების სხდომა, რომელიც ეხებოდა განმარტებას დამატებით პროფესიების დანამატთან დაკავშირებით. პირადად თქვენ საკმაოდ გამოცდილებით ხართ საჯარო სექტორში, ეს არ ეხება მხოლოდ ამჟამინდელ პოლიტიკურ ფორმაციას. რამდენად თვლით, რომ ეგ საკითხი ქალბატონმა არ ვეხები მხოლოდ მუნიციპალურ ანაზღაურებას, ზოგადად მოგვარდა, ანუ დანამატების ხელფასების დაარეგულირა უკვე, ანუ გადავდგით ნაბიჯი კი წინ. უკვე ნაბიჯი გადადგმულია, თქვენ იცით, რომ 1 იანვრიდან საჯარო სამსახურის შესახებ კანონი არეგულირებს და ზოგადად ეს ხდომაც და ეს მიმართულება და მერის ეს ფორმატიც არის ის გადადგმული ნაბიჯი, რომელსაც ფაქტიურად 2018 წლის 1 იანვრიდან კანონმა განახორციელა და შევიდა ძალაში. და ყველაზე მთავარი ამ საკითხთან დაკავშირებით არის საზოგადოების სხვადასხვა განწყობა. მე ერთი რამ მინდა გითხრათ ზუსტად მუნიციპალიტეტის თბილისის საკრებულოს ჭრილში, ჩვენ როცა მოვედით 2014 წლის სექტემბერში მეხუთე მოწვევის საკრებულოს წევრები ქართულმა ოცნებამ, ფრაქცია ქართულმა ოცნებამ დაანონსა, რომ ჩვენ იმ მოწვევის მეხუთე მოწვევის საკრებულოს არც ერთი წევრი არ მივიღებდით პრემიას და ეს ძალიან პირნათლად შევასრულეთ. ამასვე ვფიქრობთ მომავალშიც. ქალბატონ რიმა ბერაძე
თბილისის საკრებულოს სარევიზიო კომისიის თავმჯდომარე და ჩუღურეთის მაჟორიტარი სტუმრობდა ქალების ნარატივში. სეზონი გრძელვადიანი რომ არის და მუდმივი კიდევ ანონსებთ და შესაბამისად ვეცდებით მივყვეთ ყველა მიმდინარე ამბავს, რაც კი იქნება თანხლები თბილისის საკრებულოსი და ყველა სხვა საჯარო თუ კერძო სექტორი, სადაც გამორჩეული და ლიდერი თვისებების მქონე ქალბატონები მუშაობენ. მცირედი პაუზა და ჩვენი მესამე სტუმარიც უკვე ქალების ნარატივის კულისებშია. ჯენიფერ იუნელსონი პირველი ქალი რეჟისორია, რომელმაც ჰოლივუდში ანიმაციურ ფილმებზე იმუშავა. ენი ევორდსის გამარჯვებული კუნგ-ფუ პანდას რეჟისორი და მეორე ქალია, რომელმაც მიიღო ეკადემი ევორდსის საუკეთესო ანიმაციისთვის. 2016 წლის იანვარში DreamWorks Animation-თან ერთად იმუშავა ფილმ კუნგ-ფუ პანდაზე, რაც მისთვის ყველაზე წარმატებული ნაბიჯი აღმოჩნდა. მულტიპლიკაციურ ფილმზე მუშაობა პირადად მისი ინიციატივა იყო, რამაც მოგვიანებით Forbes-ის მიხედვით 665 მილიონი ამერიკული დოლარი შემოუტანა და ამ თანხით გახდა ყველაზე მაღალანაზღაურებადი ქალი რეჟისორი. ამავე წელს გახდა Academy of Motion Pictures and Sciences საბჭოს წევრი, ასევე შედგა იუნელსონისა და მწერალ ალექსანდრა ბერკენის კოლაბორაცია ფილმისთვის The Darkest Minds. 2017 წელს იმუშავა მულტფილმ გაყინულზე, რომლითაც მეორედ მოხსნა რეკორდი როგორც ქალ რეჟისორმა. გახდა პირველი ქალი, რომელმაც Academy Awards-ის საუკეთესო ანიმაციური ფილმისთვის მიიღო ჯილდო. ჯენიფერ იუნელსონი 1972 წლის მაისში სამხრეთ კორეაში დაიბადა. ბავშვობიდანვე დაინტერესებული იყო ხელოვნებით. მოგვიანებით კალიფორნიის სახელმწიფო უნივერსიტეტში ჩააბარა ხელოვნების ფაკულტეტზე. ჯენიფერი ანიმაციის ბიზნეს Jetlag Production-ში 4 დასთან ერთად ჩაერთო, ხოლო 1997 წელს გახდა HBO სტენოგრამის მხატვარი ტოდ მაკფეინის სერიებისთვის. 1998 წელს ჟიუ შეუერთდა DreamWorks Animation-ს მხატვრული ხელმძღვანელის თანამდებობაზე, სადაც იმუშავა ისეთი ანიმაციური ფილმებისთვის, როგორიცაა მადაგასკარი, სპირიტი და სინდბადი. დღევანდელი მონაცემებით ჯენიფერ იუნელსონის კაპიტალი 400,000 ამერიკულ დოლარს შეადგენს. მორიგი საინტერესო სტუმარი ქალების ნარატივის სერიალში საქართველოს საინვესტიციო ბაზრით დაინტერესება ამერიკული კომპანიის მხრიდან აქტივობები ბრენდული სასტუმროების ქვეყანაში შემოყვანისთვის და A&B Hotels and Management-ის ახალი შედეგი ნარატივით. კომპანიის მარკეტინგის დეპარტამენტის ხელმძღვანელი თამუნა გაზაშვილი ამჟამად საქართველოსშია და ახლა უკვე სტუდიაში სტუმრობს ქალების ნარატივს. ამჟამად საქართველოსშია იმის გამო, რომ თამუნასთან მქონდა Skype ასე ვთქვათ, ურთიერთობის საშუალება, როცა იგი პირდაპირ ეთერში ქალების ნარატივს ჩაერთო რამდენიმე თვის წინ. ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი საკითხზე ვისაუბრეთ თამუნა მაშინ. გამარჯობა, დიდი მადლობა მოწვევისთვის და საკითხის კიდევ ტექნიკურად ახლა უფრო დაალაგებული ვარ და უკეთ შევძლებთ რომ გადავცეთ ჩვენი. თამუნა, დავიწყოთ ინვესტორების ინტერესით უკვე საქართველოს მიმართ ამდენი ხნის განმავლობაში აქტიური სამუშაო პროცესების შემდეგ, რომელშიც იყავით ჩართული. გაიზარდა თუ არა? მოგესალმებით პროექტში, დიდი მადლობა მოწვევისთვის. ინვესტორების ინტერესი, რა თქმა უნდა, გაიზარდა. თავარი ამ შემთხვევაში სწორი კომუნიკაცია და მუდმივი მუშაობა ინვესტორებთან, მუდმივი ინფორმაციის მიწოდება, რადგან თვითონ ინფორმაცია ტურისტთან დაკავშირებით საქართველოში საკმაოდ შეიცვალა ბოლო 5 წლის განმავლობაში. გარდა იმისა, რომ საქართველო ძალიან მდიდარია ბუნებრივი და კულტურული რესურსებით და უნიკალური ქვეყანაა ბიო მრავალფეროვნების თვალსაზრისით მსოფლიოში. კი, ბევრი პლუსი გვაქვს. რა თქმა უნდა, ბევრი პლუსი გვაქვს. გარდა ამისა, ტურიზმის ტენდენცია ბევრად სწრაფად იზრდება საქართველოში მსოფლიოს დისტებთან შედარებით თქვენ წარმოიდგინეთ. აი, თუნდაც რა ავიღოთ 2008 წლის ყველაზე დიდი კრიზისი, რაც ჰქონდა მსოფლიოს. ამ დროს ტურიზმის რაოდენობა მთლიან მსოფლიოში შემცირდა 4%-ით, როცა საქართველოში 16%-ით გაიზარდა. ეს უკვე ძალიან დიდი, კარგი არგუმენტია ინვესტორებისთვის, რომ დავაინტერესოთ საქართველოს ბაზრით ინვესტორები. ამის შემდეგ მოხდა ჩემი მხრიდან სწორი კომუნიკაცია მათთან, უფრო მეტი ინფორმაციის მიწოდება. პირველ რიგში რა ინფორმაციას ითხოვენ ინვესტორები? პირველ რიგში ითხოვენ ინფორმაციას, ზოგადი ინფორმაცია, რა თქმა უნდა, რამდენად საინტერესოა ქვეყანა ბუნებრივი და კულტურული რესურსებით. მეორე მხრივ, რამდენად განვითარებულია ფრენჩაიზ სასტუმროების საქმიანობა საქართველოში და რამდენად ათვისებულია ბაზარი. ამ მხრივ საქართველოს არ არის, რა თქმა უნდა, ვითარდება სასტუმროების ბიზნესი საქართველოში, რაც მისასალმებელია და უამრავი ლოკალური სასტუმრო გაიხსნა, თუმცა ფრენჩაიზ სასტუმროების რაოდენობა
კვლავ ციცე ჩამოსაცვლელი არის. ამიტომ ეს მოქმედებს ნებისმიერ ინვესტორზე კვლავ. რა თქმა უნდა, მოქმედებს, თუმცა მედალს ორი მხარე აქვს. შეიძლება ეს განვიხილოთ იმის მხრივ, რომ დავაინტერესოთ ინვესტორები, სანამ ბაზარისება უთვისებელია, დავაინტერესოთ არა მხოლოდ მაღალი კლასის ბრენდებით, არამედ საშუალო კლასის ბრენდებით, რაც ჩემი აზრით დღესდღეობით საქართველოს ძალიან ჭირდება. რეალური დეფიციტი არის და თქვენ წარმოიდგინეთ, აი ამერიკაშიც და ევროპაშიც რა თქმა უნდა, მომხმარებელი ტურისტი, მოგზაური, როდესაც მოგზაურობს, როდესაც ის არის, თქვათ, მერიოტის ლოიალური მომხმარებელი, ის როდესაც ჩამოდის საქართველოში, პირველი, რასაც სერჩავს, იძიებს, ეს არის მაგალითად მერიოტი საქართველოში და პრიორიტეტს ანიჭებს იმ ბრენდს, რომ წავიდეს, გამომდინარე იქიდან, რომ ლოიალური სტატუსი ეზრდება კომპანიაში. სასტუმროში უფრო კარგი შეთავაზებები აქვს და ასე შემდეგ. ამიტომ ტურიზმისაც შეგვიძლია მიმართულება მივცეთ ამ შემთხვევაში ამ გვარი სასტუმროების აშენების მხრივ. დავაინტერესოთ უფრო მეტად შესაბამისად ინვესტორების დაინტერესება. კონკრეტული ინვესტორების დასახელება თუ შეგვიძლია უკვე ვისთან მიმდინარეობს მოვუყუროთ. კონკრეტული ინვესტორები, თუნდაც ჩემი კომპანია INB, ჩვენ მუშაობთ ორი მიმართულებით. ერთი მიმართულება არის სასტუმროების მართვა. მენეჯმენტი, ასე რომ ვთქვათ, მეორე მიმართულება არის საინვესტიციო მიმართულება. ჩვენს კომპანიაში არსებული ინვესტორებთან მოლაპარაკებას მე თავად ვაწარმოებ. და ეს ძირთადად არის ინვესტორების ძალიან დიდი ჯგუფი ამერიკაში, სხვადასხვა ჯგუფი, რომელთანაც მოლაპარაკებას პარალელურად ვაწარმოებ. თუმცა ეს არის პერსპექტივას უხსნით AMB-ის საშუალებით ინვესტორებს, რომლებიც ცდილობთ რომ დაინტერესოთ საქართველოს. მე ვიცი ეს რა რთული შრომა არის. ზოგადად იმ მასშტაბებისთვის განსაკუთრებით არ შეერთებულ შტატებშია. ერთია რომ ეს ქსელურებიც მინიმალურ დონეზეა. მეორეა რომ ეგრეთ წოდებული low cost-ერებიც არ არის. მესამე კიდე სეგმენტური თემა არის მთლიანად ტურიზმში, რომ არ არის ეგრეთ წოდებული მესამე კლასის ან მეორე კლასის სასტუმროების სიმრავლე. მე ვიცი რომ ალბათ კომპლექსურად უდგებით, მაგრამ პრიორიტეტებით ხომ არა გაქვთ თამუნა რაიმე ჩამოყალიბებული მათთან? კი, რა თქმა უნდა, მთავარი პრიორიტეტი ჩემთვის პირველ რიგში არის ის, რომ ბაზარი არის აუთვისებელი. მაინც თქვენ აკეთებთ ამ ეს არის, დიახ, და ეს არის ის მთავარი, რითაც მე ვაინტერესებ ინვესტორს. იმდენად ათვისებული ამერიკის ბაზარი, იმდენად ათვისებული ევროპის ბაზარი, თუნდაც ინვესტორს, უცხოელ ინვესტორს დიდი სრულის მიუხედავად ინვესტორი ვერ ახერხებს მიწის ყიდვას, სასტუმროს ყიდვას ამერიკაში. ბაზარი იმდენად გაჯერებული არის და საქართველო არის ახალი პოტენციური ბაზარი, რომელსაც ძალიან დიდი პოტენციალი აქვს. და უკვე ცნობადობაც მაღალია. ცნობადობაც მაღალია, ვერ ვიტყვი იმდენად ევროპაში ალბათ ცნობადობა უფრო მაღალია ვიდრე ამერიკაში. თუმცა იმ დროიდან, როდესაც დაიწყება ჩემი აზრით ეს ბრენდ სასტუმროების მშენებლობა, მომხმარებელიც უფრო მეტად ინფორმირებული იქნება ქვეყანასა და ინვესტორების ინტერესიც უფრო მეტი იქნება. თამუნა, რამდენი ხანი რჩებით საქართველოში? თუ საქმე გეძახით. დიახ, სამი კვირით ვარ მხოლოდ ჩამოსული და ახლა კვირას მივხვდი. შემდეგი სტუმრობა ან აქ იქნება, ან ისევ Skype-ში. კონკრეტული აქტივობიდან გამომდინარე, რეჩვი მაქვს, რომ ისევ დისტანსზე იქნება ეგ ამბავი, იმიტომ რომ ინვესტორებს სხვა ტიპის ყურადღება უნდა და თუმცა თავარია პირობას ვიტოვებთ, რომ აუცილებლად პრიორიტეტი აი რაღაცა, რაც 2018 წლის გეგმებში პირადად თქვენთვის და AMB-ისთვის არის უკვე. შეგიძლიათ თუ არა, რომ ეს ერთი ამბავი რეზუმის სახით დაგვიტოვოთ, რომ აი ეს ნამდვილად იქნება, თქვათ, რასაც მიაქცევთ მუდმივ ყურადღებას შემდეგი 360 დღის განმავლობაში. შემდეგი 360 დღის განმავლობაში პირობას გაძლევთ, რომ აუცილებლად აქტიურად მაინც არ არის, ეს არის ხანგრძლივი პროცესი, რა თქმა უნდა, ინვესტორების დაინტერესება. რას პირობას რაც ვაძლევთ, ჩამოყალიბეთ ესეთი კვლევითი ჯგუფი თვითონ ჩვენში და კომპანიაში, რომელიც პირადად გამოიკვლევს საქართველოს ბაზარს უკვე დეტალურად. შევისწავლეთ სტატისტიკა, რამდენად მზარდია სეგმენტირება, საერთაშორისო ტურიზმის მრავალფეროვნებას, რომელი ქვეყნიდან მოდის, ძირთადად ტრაფიკები ასე შემდეგ. ამიტომ აი ამაზე აქტიურად მოხდება ინფორმაციის დამუშავება და უფრო მეტად დაინტერესება ინვესტორების. შემდეგი ეტაპი არის ის, რომ უკვე საქართველოს მთავრობასთან
რადგანაც ამ შემთხვევაში მე ვიცი რომ ძალიან სარფენი წინადადებები აქვთ, იმიტომ რომ დაინტერესებულია ინვესტორების მოძიებით. დაიწყოს აქტიური მოლაპარაკებები. აი ეს არის ჩემი ამ წლის გეგმა, არც ისეთი დატვირთული, რეალური ვიტყოდი და არა ძალიან ოპტიმისტური და არა შესაძლებელი. ჩვენ თემაზე აუცილებლად გავაგრძელებთ საუბარს ქალების ნარატივში. დიდი მადლობა დავიტოვეთ გიორგის. სულ რამდენიმე წუთში კი BMG-ზე თამუნა გაზაშვილის აქტივობასთან დაკავშირებით ინფორმაციას უკვე ნახავთ, ცალკე ატვირთულ ვიდეოსაც, თუმცა რამდენიმე ნიუს, რომელიც MB Hotels and Management-ის აქტივობის ფარგლებში იქნება წარმოდგენილი. როგორც ყოველთვის ექსკლუზივები საიტზე. ასეთი იყო დღევანდელი ნარატივი, გაჯერებული აქტუალური და მნიშვნელოვანი საკითხებით. ჭარბი ისაკაძით. ჭარბი ისაკაძით, რომელიც გაგრძელდება, როგორც თავად აღნიშნა და დაანონსა და მეც მათ შორის ჩვენი თანამშრომლობა და კოჰაბიტაცია ეთერში ვადასტურებო გიორგიმ სასიხარულო ინფორმაცია. ასეთი იყო დღევანდელი ნარატივი, ხვდებით უკვე განსხვავებული ლოკაციიდან. ხვალ პარასკევს ზუსტად 11 საათზე მორიგი მნიშვნელოვანი საკითხებით. კლავინდებურად ქალების ნარატივის ფარგლებში. ხოლმე.